რაც რა მიმართულებები გენერირდება სასახლეში, რა სიახლეები დახვდება სასახლე უკვე სექტემბერს, როგორია მოლოდინები, როგორია მზაობა და რა პროექტები ხორციელდება უშუალოდ სასახლის ქოლგის ქვეშ. ამ ყველაფერს თინათინ რუხაძე გვეტყვის, რომელიც ეროვნული სასახლის დირექტორია და ის ლევანდელი ჩვენი გამოშვების სტუმარია. თინათინ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მადლობა დიდი მოწვევისთვის. მიყვარს ბიზნეს გადაცემებში განსაკუთრებით მიყვარს სტუმრობა, იმიტომ რომ საქმიან ადამიანებს ხვდები და წამყვანებით, როგორც წესი, ბიზნესში კარგად ეკვევით და საქმის მიდგომებში უფრო საქმიანად განგვაწყობთ ხოლმე, რომ ვისაუბროთ. დიდი მადლობა კათინაურისთვის და მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში თინათინ მაინტერესებს, როდის დაიწყო სასახლის რეაბილიტაცია, რას გულისხმობს ეს პროცესი და ჯამში როდის მიიღებს უკვე საბოლოო სახეს ეროვნული სასახლე. ნუ ეხლა ძალიან კარგად შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს სამუშაო პროცესები. აი რეალურად როგორ დახვდება სექტემბერს უკვე ეროვნული სასახლე? მოდით დავიწყებ იმით, რომ გუშინ ქალაქ თბილისის მერს ჰქონდა კახა კალაძეს და ირაკლი ბენდელიანს უშუალოდ ჩვენი პროექტის კურატორს, როგორც ინფრასტრუქტურული პროექტების კურატორს, ჰქონდათ ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაცია ძველ თბილისში, ანუ ორბალიანებზე, სადაც სასახლე იყო წარმოდგენილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტაგან, რომელიც ამ ქალაქში კეთდება. მე უკვე მეოთხე წელზე მეტია, რაც სასახლის ხელმძღვანელი ვარ და მენეჯერი ვარ და მისვლის დღიდან ეს იყო ყველაზე მთავარი გამოწვევა, მიუხედავად იმისა, რომ მომავალთაობაზე და ბავშვებზე უფრო მნიშვნელოვანი არაფერი გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ინფრასტრუქტურა ამ ტიპის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრს კონდეს გამართული. თქვენ იცით რა შენობაა, ახლა არ დავიწყებ ამის მოყოლას, რომ რუსთაველის 6 ნომერში დგას ჩვენი ქვეყნის ბოლო 200 წლეულის უნიშნავანეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ჩემთვის როგორც მენეჯერისთვის იყო მთავარი გამოწვევა, რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო კარგად და შეგვენარჩუნებინა ამ ქალაქისთვის უნიშნავანეს კულტურული ძეგლი, რომელიც ფუნქციონალურად მომავალი თაობისთვის არის დათმობილი. შესაბამისად გაკეთდა ძალიან დიდი კვლევა, ამას დაჭირდა მართლა წლები, 2-3 წელი დაჭირდა. შემდეგ გაკეთდა პროექტი და გასულ წელს, აი პანდემია რო დაიწყო მარტის და აპრილის თვეში, მაინც მოახერხა ქალაქ თბილისის მერიამ და მადლობა მათ ამისთვის, რომ ეს უზარმაზარი 4-წლიანი პროექტი თბილისის განვითარების ფონდთან ერთად გაეტანათ კონკურს ტენდერზე და ჩვენ ყავდა უკვე გამარჯვებული და მაშინ, როდესაც სამყარო შეჩერდა, პირდაპირ გეტყვით, რომ ველოდებოდი მე, როგორც ამ დარგის მენეჯერი, ველოდებოდი, რომ შეიძლება და შეჩერებულიყო, თუმცა ქალაქის მერმა და შესაბამისმა ხელმძღვანელებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს პროექტი, ანუ თინათინ პანდემიის პერიოდშიც რეალურად სამუშაო პროცესები არ შეჩერებულა. აგვისტოში ხდება ერთი წელი, ივლის-აგვისტოში, რაც შესაბამისი კონტრაქტორი კომპანიები არიან შემოსულები. იცით, რომ ძალიან რთული პროექტია, 10000 კვადრატზე არის განთავსებული, ეს არის რამდენიმე ბაღი, ეს არის რამდენიმე შენობა და მთავარი თხოვნა და მოთხოვნა ჩემი როგორც მენეჯერის, იმიტომ რომ მე პრარაბი არა ვარ, ეხა ყველამ კარგად იცის, რომ მე რამდენიმე დარგში შეიძლება სპეციალისტი ვარ, კონსულტანტი ყოფილვარ ბიზნესში და სხვადასხვა თემებით ვიყავი დაკავებული, მაგრამ ჩემთვის როგორც კულტურის დარგის მენეჯერისთვის მთავარი იყო რაღაც ისეთი სქემა შემომეტანა, რითიც არც სასახლე გაჩერდებოდა და არც პროცესი არ შეჩერდებოდა. კარგით, ნუ ბიზნეს კონსალტინგზე და ასე შემდეგ სხვადასხვა მიმართულებებზე უნდა მოგვიანებით, ვისაუბრებთ, მაგრამ მანამდე მაინტერესებს აი საბოლოო სახე. აი ესე დავყავით სანდრო, ნახე როგორ დავყავით. თქვენ ძალიან კაი ისტორიული კომპანია. კი, ისტორიული კომპონენტი, რომელიც ცხადია სასახლეს გააჩნია და საკმაოდ მნიშვნელოვანი საავტო ბარათია ჩვენი ქვეყნისთვის, ახლა პირდაპირ ვთქვათ, ეს ერთი ნაწილი და მეორე უკვე დისციპლინები და საგანმანათლებლო მიმართულებები, რომლებიც დაგენერირდება ამ სასახლეში. აი მე მაინტერესებს კონკრეტულად აი ეს ორი კომპონენტი. ერთი სხვი როგორც დედაქალაქის საავიზიტო ბარათი და მეორე სხვი როგორც საგანმანათლებლო კერა, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად ახლა მეც პრინციპში პიონერთა სასახლის ესე ვთქვათ კურსდამთავრებული ვარ, თუ შეიძლება ასე ითქვას. ბევრი ამ ტელევიზიაშიც ბევრი შავარამიშვილიდან დაწყებული ძალიან ბევრი მედია. შესაბამისად აბსოლუტურად სხვა სენტიმენტები გვაქვს ზოგადად ამ სასახლისადმი და აქედან გამომდინარე მე მაინტერესებს, ანუ რა იქნება ეს ნოუ-ჰაუ და სიახლე, რასაც ეროვნული სასახლე შეიძლება როგორც საგანმანათლებლო კუთხით და ამავდროულად ინფრასტრუქტურული კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გესმოდეს, რომ ჯერ კიდე იმ დროს, როცა საბჭოთა კავშირის დროს ამ ტიპის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრები გაკეთდა, ეს გაკეთდა იდეოლოგიის ნაწილად და ნახეთ
სად მიდივართ, რომ არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ საქართველოში კონკრეტულად ყველაფერ ქართულს ასწავლიდნენ სასახლეში. ქართული ცეკვა, ჩოხა, ქართული მრავალხმიანი სიმღერა და ქართული სიტყვა, ქართული ენა, ეს გადარჩა ყველაფერი სასახლეში. და შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ყველაზე დიდი ჩვენი ქვეყნის იდენტობის მატარებელი კულტურის და საგანმანათლებლო ცენტრი ვართ. ამას გარდა დღეს გვაქვს სულ სხვა ფუნქციაც, დამატებით, მულტიფუნქციური ცენტრი ვართ. რადგანაც სანდრო, ეს არაფორმალური განათლება და lifelong learning, რასაც მთელი მსოფლიო ღაღადებს, რომ თუ გინდა რომ წარმატებული იყო ბიზნესში, წარმატებულობა ბიზნესში რას ნიშნავს? ის შედგება წარმატებული პერსონებისგან და ინდივიდებისგან. შესაბამისად, თუ გინდა რომ იყო წარმატებული, უნდა მთელი ცხოვრება განათლება შეგეძლოს. ეხლა ჩვენ მერიასთან ერთად, ანდრო ბასილაესთან ერთად ვამზადებთ ესეთი ტიპის ცვლილებებს, იმიტომ რომ მე რომ მივედი, სასახლე იყო ღია მხოლოდ სასკოლო ასაკის ბავშვებისთვის, შემდეგ დაემატა, სულ კითხულობდი, სად არის ეს ახალგაზრდული სეგმენტი. სათაურში დღემდეა ეს აი საბჭოური გადმონაშთი შერჩენილი მოსწავლე ახალგაზრდობა. და ახალგაზრდობა სად არის თქო კითხულობდი, იმიტომ რომ დაკარგული იყო ეს სეგმენტი. დღეს ჩვენ ღია ვართ და ახალგაზრდობისთვის თავი არ არის რომ წრეზა კლუბი იყოს. იქ შეიძლება სხვადასხვა ტიპის, შენ თავისუფალი ხარ არჩევანში. შეიძლება ფესტივალები აკეთო, მედია სკოლები აკეთო, არ ვიცი, სხვადასხვა ტიპის სამეცნიერო კუთხეები აკეთო. მარტო ვიწროთ ფიზიკა და ქიმია, ნავია მოდელირება კი არ ასწავლო, არამედ ფართე სპექტრის ინტერესები და უკმაყოფილო ბავშვებსა. ჩვენ ახლა საუბრობთ, რომ არა მხოლოდ ბავშვები და ახალგაზრდები, რომლებიც უკვე შემოვიყვანეთ, უკვე ხუთი ფესტივალი დავაფუძნეთ, უკვე თბილისის ახალგაზრდული კლუბი დავაფუძნეთ, სადაც ამ ქალაქის ეკოლოგიაზე ზრუნავენ ბავშვები და შენ რომ ნახო როგორ პროექტებს აკეთებენ, აი ნამდვილად პირღია დარჩები, ისეთი იდეები აქვთ და ისეთ დონეზე აკეთებენ. აი რა მიმართულებებით გენერირდება ისეთები, ხა ანდრო ბასილაია ახსენეთ და შესაბამისთან აი რამდენიმე მიმართულება თუ შეგიძლიათ ჩამოგვითხრათ. აი ხა გეტყვი, მაგალითად ეხლა დაიწყეს პლასმაზზე ბრძოლა, პლასმასის წინააღმდეგ ბრძოლა არის ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელსაც აკეთებენ ეს ახალგაზრდები. ანუ თქვენ კიდე თქვათ რომ სტარტაპ მიმართულებები ყველაფერი დაგენერირდება ამას ზემოდან. უკვე ბევრი წელია, 4 წელიწად ნახევარია მესმის მშობლებისგან და უფროსი თაობისგან და განსაკუთრებით მესმის პანდემიის დროს. მიგვიღეთ, დრო გვაქვს, დრო გაგვიჭდა და შეგვიძლია უფროსი ვარ, მაგრამ მინდა რომ მინანქრის სპეციალისტი ვიყო. პარალელურად ჩემი სამსახურისა დრო მრჩება და შემიძლია რომ ენა ვისწავლო, რატომ არ უნდა ვისწავლო და შესაბამისად ეხლა უკვე ვკეთდებით მულტიფუნქციურ ცენტრად, სადაც იქნება ერთის მხრივ ბავშვებისთვის წრეები და კლუბები, მეორის მხრივ ახალგაზრდებისთვის უამრავი სხვადასხვა მიმართულებით, რაც უკვე აი ამ მოკლე დროში შევძელი, იმედია რომ ამეხსნა შენი მაყურებლებისთვის, სანდრო, რომ უამრავი მიმართულებით. აი ეხლა სექტემბერში გვაქვს კინოფესტივალი, რომელიც მე-4 ტარდება თაობა. სოფლიო 60 ქვეყნიდან ჩამოდის ახალგაზრდა ევროპული და სოფლიო აზიის და ევროპის ახალგაზრდების მიერ გადაღებული უკანასკნელ წელიწადში ფილმები. შემდეგ წინ გვაქვს თეატრალური საერთაშორისო ფესტივალი, ამის პარალელურად პიანო ფესტი აქვს დუდა ნამაზმანიშვილს და ამის პარალელურად, ყველაფრის პარალელურად უკვე ხდებით სალაპარაკოთ იმაზე, რომ რეები ვაკეთოთ კიდე მეტი მეთოდურად და მიდგომებით, რომ უფროსი თაობისთვისაც იმ დროს, როდესაც გვაქვს დრო, ენერგია და ყავს მენტორები და ჩვენთან ხო არ არის რომ პედაგოგი და ნიშანი დაგიწეროს. ჩვენ ვართ არაფორმალური განათლების ყველაზე დიდი ცენტრი და მე ვარ ამაყი იმითი, რომ ამ ტიპის ცენტრი თბილისმა არამხოლოდ შეინარჩუნა, არამედ მართლა განავითარა. კი ბატონო, რო შემოხვიდეთ, ნახავთ რომ ამერიკის საელჩოდან დაწყებული ძალიან ბევრი სხვადასხვა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან გვაქვს ათწლეულობით უკვე რაღაცა ურთიერთობა, რომელიც კიდე წინ მიდის. ძალიან მაგარია, მე აუცილებლად გესტუმრებით, აუცილებლად გესტუმრებით, ძალიან საინტერესო. მე წარმატებებს გისურვებთ, სამწუხაროდ ყველანაირი დროს გადავაჭარბეთ და მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ეს თქვენი ბიზნეს კონსალტინგის უნარებიც ამ შემთხვევაში დაატყვეთ ნამდვილად სასახლის მენეჯმენტს. მე მგონია, რომ ამ ქვეყანაში ერთ-ერთი წარმატებული კულტურის დარგის მენეჯერი ვარ ჩემ კოლეგებთან ერთად და ამითი მე ამაყება, იმიტომ რომ ჩემს უკან ყოველთვის დგას კოლექტივი, რომელიც ამ წარმატებას განაპირობებს. მე დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთხელ ამ მიმართულებებით საინტერესო აქცენტებს დავსვავთ. მე წარმატებებს ეხა მაყურებელთან პარალელურად კადრებსაც უყურებ და შესაბამისად მე წარმატებებს გისურვებ, წარმატებებს უსურვებ ეროვნულ სასახლეს და იმებს გამოთქვამ, რომ ჩვენი სტუმარი კიდევ არაერთხელ იქნებით ეროვნული სასახლის დირექტორი თინათინ რუხაძე პასუხობდა გადაცემა ბიზნეს პოსტის კითხვებს. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ.